ხდება ბაღში მოყევი? ჩემი ბაღელი ბიჭი მეპრანჭება. ვინ, რა ქვია? დათი დოლიძე. ერთხელ მითხრა, როცა საჭმელად შევედით, რა ლამაზი ხარ და მე სერიოზულად ვუთხარი, მადლობა თქო. და მერე გამიცინა. მერე არ, მერე ესე ყურებოდა. და მიცინით. მე და ჩემ ბაღელმა ლეა ხო. მივედით და ვუთხარით. დღეს ოღონდ. ხო, რა უთხარით? ლეო უფრო ლამაზია თქო თუ მე. და და რა თქვა დათი? მერე მითხრა შენ უფრო ლამაზი ხარ. ჩემზე თქვა. აუ, ძალიან საყვარელი ხარ, ძალიან. გონია რომ მისი შეყვარებული ვარ. როგორ? გონია რომ მისი შეყვარებული ვარ. მაგრამ თუნდა რომ ვიყო. თვალები დავაბრიალე, არა, ჯერ პატარა ვარ მე და არასდროს აღარ. და მახსოვრებს. მე არ ვიქნები არავის შეყვარებული, სანამ პატარა ვარ. ოჰ, ჩემი ჭკვი. როცა გავუსტები აბა რა. ბიჭო, შეხა ეხა შენ ყველა დღე იცინი რა. აბა ვიტირო?